მოგესალმებით, ტია ჯიზე. ქართული ფეხბურთელის საფეხბურთო კლუბ ატლანტა იუნაიტედისა და საქართველოს ეროვნული ნაკრების ნახევარმცველი საბა ლობჟანიძე მამა გახდა. მას და მის მეუღლეს სალი კერატიშვილს პირველი შვილი გოგონა ალესია შეეძინათ. ფოტოსოციალურ ქსელში ჯიოთიმა გააზიარა. ამერიკაში გადასვლიდან სამ თვეში ამერიკული საფეხბურთო გუნდის ფეხბურთელმა საყვარელ ქალს სალი კერატიშვილს სტადიონზე სთხოვა ხელი. ფეხბურთელის მეუღლეს სალი კერატიშვილ საზოგადოება სერიალი ჩემი ცოლის დაქალებიდან იცნობს. საბა ლობჟანიძე 2023 წლის აგვისტოს დასაწყისში ამერიკაში MLC-ის კლუბ ატლანტა იუნაიტედში სამწლიანი კონტრაქტით გადავიდა. მალე ატლანტა იუნაიტედის პრესამსახურმა გუნდის ახალწლოვანის ინტერვიუ გამოაქვეყნა. საბა და მისი რჩეული სალი კერატიშვილი ამჟამად სწორედ ამერიკაში ცხოვრობენ. გამოიწერეთ არხი, რომ არ გამოტოვოთ შემდეგი სიახლეები.